Марина Чайка, ერთ-ერთი რეგალიით, ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების დამფუძნებელი, საქართველოსთან რამდენიმე წელია აქტიურ კავშირშია. თუმცა, საცხოვრებლად სულ რაღაც 2 თვეა რაც ჩამოვიდა. მისი ერთი ჩაოლებრივი დღეც შეიცვალა. დილას ჯანსაღი ცხოვრების წესით იწყებს, ვარჯიშობს, შემდეგ ძალს ასეირნებს, ქალიშვილს სკოლაში აცილებს და საკუთარ საქმიანობას იწყებს. 4 წელი ორ ქვეყანაში ვიცხოვრე, კიევსა და თბილისში. მსგავსი პროექტები სხვა ბევრ ქვეყანაშიც გამიკეთებია, მაგრამ თავი ასე კომფორტულად არსად მიგრძნია. საქართველოს ჩემი მეორე სამშობლო გახდა. მთელი ჩემი ცხოვრება აქ არის, მეგობრები, სამსახური. თან ნელ-ნელა არაკომფორტული გახდა აქეთი სიარული. იყო ისეთი შემთხვევები, როცა თვეში 5 ფრენა მქონდა, რაც ცუდად აისახებოდა როგორც ჩემს ფიზიკურ, ისე ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. იქიდან გამომდინარე, რომ ცერემონიამდე ძალიან ცოტა დრო რჩება, რა თქმა უნდა, ბევრი საქმე მაქვს. 8 წლის მაშა დედასთან ერთად საქართველოში ცხოვრობს. ქართულ ენას აქტიურად სწავლობს. უყვარს ქართველი ხალხი და გარემო, სადაც ის იმყოფება. თავიდან მარტო ჩამოვედი. ახლა ჩემთან ერთად ჩემი ქალიშვილიც არის, რომელიც თბილისში სწავლობს. 4-5 წლის ასაკში ბებიასთან ცხოვრობდა. მისთვის პრობლემა არ იყო, თუმცა ახლა 8 არის და მასაც და მეც გვინდა რომ ერთად ვიყოთ. მაშას მოსწონს აქ ყოფნა. სწავლობს ქართულ ენას. ჩემი მშობლები კიევში ცხოვრობენ. დედა ჩემთან ერთად საქართველოში საცხოვრებლად გადმოდიოდა, თუმცა მამასთვის ეს ამბავი რთულია. მან საკუთარი ხელით ააშენა ის სახლი, სადაც ახლა ცხოვრობენ. გრძნობ, რომ საქართველოს ჩემი ქვეყანაა, ის ადგილი, სადაც უნდა ვიცხოვრო. არის ბევრი რამ, რაც ჯერ კიდევ გასაკეთებელია, თუმცა ბედნიერი ვარ, რომ ჩემს თვალწინ ქვეყანა იცვლება, ვითარდება და ამ პროცესებში მეც ვარ ჩართული. საქართველოში განსაკუთრებული ენერგიაა, რაც საშუალებას მაძლევს თავი კომფორტულად ვიგრძნო. როგორც თავად ამბობს, მისი მთავარი მიზანი ტურიზმის ინდუსტრიის განვითარება, მაგრამ არის კიდევ ერთი რამ, რისი გაკეთებაც უნდა. თუმცა ჯერჯერობით საიდუმლოდ ტოვებს. ის ტურიზმთან დაკავშირებული არ არის და სავარაუდოდ ამ იდეის განხორციელებას მომავალი წლიდან დაიწყებს. რაც შეეხება მის პირად ცხოვრებას, ამბობს, რომ პარტნიორი არ ყავს. ხუმრობით კი იმასაც აღნიშნავს, რომ პარტნიორი მისი პროექტია. ქართველი კაცები კი მისთვის სტერეოტიპულები არიან. I'm not married. დაქორწინებული არ ვარ. რაც შეეხება ქართულ კაცებს, როგორც აღმოჩნდა, მათთვის რთული ვარ, რადგან შინაგანად ძალიან თავისუფალი ვარ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თავისუფლება მიყვარს. უბრალოდ ქართულ კაცებს სპეციფიური ხასიათი აქვთ. მათ შეუძლიათ მიგითითონ თუ რა უნდა გააკეთო და რა არა. არ მინდა ცუდად გამომივიდეს, მაგრამ პრობლემა სტერეოტიპებსა და კომპლექსებშია. არა და სულაც არ არის რთული საკუთარ თავზე მუშაობა და თანამედროვეობისთვის ფეხისაყოლა. მე ძალიან ემოციური ვარ. რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ თუ ამ ემოციებს დავმალავ, მე აღარ ვიქნები, მაგრამ ხანდახან იმაზეც ვფიქრობ, რომ საკუთარი ემოციები სხვა გზით გადმოვცე, იმიტომ რომ კაცისთვის შესაძლებელია ჩემი ემოციურობა მიუღებელი იყოს. ხანდახან შეიძლება ვთქვან, რომ აგრესიული ხარ, თუმცა მე მიმაჩნია, რომ ქართველი ქალებიც არანაკლებ ემოციურები არიან ვიდრე კაცები. ეუბნებია, რომ ძლიერი ქალი ვარ, რაც ჩემთვის პრობლემა არ არის, თუმცა ეს ყველაფერი კაცებისთვის ხშირად პრობლემაა. ჩემთვის მნიშვნელოვანია ურთიერთობა ისეთ ადამიანთან მქონდეს, რომელსაც ბოლომდე ვენდობი და რომელიც ბოლომდე მენდობა. ამიტომაც ამ ეტაპზე ურთიერთობა არავისთან მაქვს. როგორც ჩანს, ასეთი ადამიანი ვერ ვიპოვე. ქალი რაც არ უნდა ძლიერი იყოს საქმეში, ის მაინც ქალია. მე პირადად შემიძლია სამზარეულოში გემრიელი კერძების კეთება, მიუხედავად იმისა, რომ კარიერაში წარმატებული ვარ. იმის დაჯერება, რომ პირადშიც და კარიერაშიც ძლიერი იყო, კაცებს ხშირად უჭირთ. საინტერესოა, როგორი მამაკაცები მოსწონს მარინა ჩაიკას. როგორც აღმოჩნდა, გარეგნობა მთავარი არ არის. რა თქმა უნდა, გარეგნობა მნიშვნელოვანია, მაგრამ ამას უფრო მეტ ყურადღებას სტუდენტობისას ვაქცევდი. ახლა კი წინა პლანზე სხვა კრიტერიუმებია. მთავარია ვიგრძნო, რომ ის ჩემი ადამიანია. მიუხედავად იმისა, რომ ძლიერი ადამიანი ვარ, ურთიერთობაში მომწონს, როცა ქალად გვგრძნობ თავს. მარინა ჩაიკა ამ ეტაპზე დაჯილდოების ცერემონიისთვის ემზადება, რომელიც წელს მასშტაბურად 600 სტუმართან ერთად აღინიშნება. საკუთარ თავს ბოლომდე საქართველოში ხედავს. თავად ამბობს, რომ აქ რაღაც განსაკუთრებულმა ძალამ მოიყვანა. კახეთი მისი ფავორიტი ადგილია. რაჭაში და მესტიაში წასვლის სურვილი აქვს. თხილამურებზე სულ ცოტა ხნის წინ დადგა, ამიტომ წლევანდელ ზამთარში გუდაურს ესტუმრება. გერგეთი კი ის ადგილია, სადაც აღფრთოვანებისგან ცრემლებს ვერიკავებს.